ბავშვი იარაღი რაში ჭირდება, ჭირდება, გაიზრდება და ათასი უბედურობა ხდება ხოლმე ქვეყანაზე რა და ჯობია რომ იცოდეს და არაფერში არ გამოიყენოს. ვიდრე არ იცოდეს, გაიგე ბატონო დავით, რაღაცაში დაგჭირდეს. და როგორც ხო არის აფთიაქში ეგრე იყურებოდე, ნეტა ეხლა რა ვქნაო, გამიგე? კაი. მოდი ეხლა ისევ გავტენი ამას. რამოდენიმე ტყვიას ჩავტენი. არ გადმოგივარდეს ისე. და შენ გასულნებ, არა, ნუ გეშინი. არა, მაინც რა. ყოველი შემთხვევაში. ბევრი ტყვიები გინდა ისოლო? ხო, რა. კაი. ესე და ესე. გავტენი, მომიცის არ იარაღი მე მაქვს. მოდი აქა. მოდი აქ. აბა. მომიცა. გადატენი. გავტენოთ, მოდი. ხო ხედავ მე როგორ ისოლია რა. ვიცი ისოლ. მომისმინე, მაინც მომისმინე. ამ ხელით ხო ისოლი? აჰა. ამ ხელით დაიჭირე იარაღი. აჰა. აი უყურე, ეს მოკიდე ქვემოდან. ეხლა ეგრე მოკიდე ხელი. აჰა. და უყურე, მე მიყურე. იარაღი ამ ხელზე დააყრდენი. აჰა. და აქედან მაქსიმალურად მსუბუქად ესროლე, გამიგე? თითი ჩამოწიე დაბლა, აი ესე. ესე? აი ესე, ხო? დაუმიძნე და ეს.